ის ბაზარში და საკრებულოში კუთხეში შეხედას ერთი თითის ხელზე ჩამოსათვლილი რამდენიმე თავარ ოპოზიციულ ძარათჩებით ყველაზე აქტიურები ვართ და კუთხეში თუ ბატონო შავ არა დიდი ბოდიში ეს არის შეურაცხყოფა კუთხეში არავინ არის პირიქით კალტონინო საკრებულოს დეპუტატების შემიძლია სახელი დაგვარების ხმარო არ მოუღიათ და დათმობილია მოგვიშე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 შ
პოლიტიკური მოძრაობას მიუჩინა ამორჩეველმა თავისი ადგილი პოლიტიკურ დაშლილების ველზე. ეს არის ერთი და მთავარი.